ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე. ზაზა ჭითანავასთან ერთად. 11 საათი 19 წუთი გახლავთ, პრინციპში უკვე მე-20 წუთი იწყება და რადიო იმედის დილის არხის ფორმატში ჩვენ სტუმრის მორიგი ბლოკი გვაქვს და ამ ნაწილში ჩვენ რადიო იმედის სტუდიაში ვუმასპინძლებთ ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაციის ხრიდოლის პრეზიდენტს ბატონ ნუკრი მჭედლიშვილს და ჩვენ ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან ზნეობრივ დეკლარირებულ დოკუმენტურ მასალაზე, რასაც ჰქვია მხედრული კოდექსი. ამჯერად ჩვენ ვისაუბრებთ ქართველთა მხედრულ კოდექსზე. დილამ შვიდობისა. გამარჯობა, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და გამარჯობა არ მოგაკლოთ. მადლობა, მადლობა რომ იწყებთ დილას ჩვენთან ერთად. ბატონ ნუკრი, მხედრული კოდექსი ძალიან ბევრისთვის ასოცირდება სამხედრო ერთგვარ დოქტრინასთან და ცხოვრების სამხედრო წესთან. თუმცა მხედრული კოდექსი ამ შემთხვევაში ჩვენი აღქმით, მით უმეტეს და ჩვენი ძველი რეალობიდან გამომდინარე, არ გულისხმობდა ამას. უბრალოდ სამხედრო ყოველდღიურობიდან გამომდინარე, განსაზღვრავდა და განაპირობებდა სხვა სოციალურ აქტივობის ფორმებს და ერთგვარ მითითებებს. სწორედ აი ამ ნაწილით მინდა ვისაუბროთ და პირველ რიგში ავხსნათ საერთოდ ძალიან მოკლე ექსკურსი სამხედრო მხედრული კოდექსის შესახებ და შემდეგ ვისაუბროთ მისი სამხედრო ფუნდამენტიდან გამომდინარე საზოგადოებრივი ცხოვრების რა წესებს კარნახობდა ეს რეალობა და შემდეგ დღევანდელობის ასე ვთქვათ პარალელში რო გადმოვიტანოთ თუ რა შემოგვჩა, რა გვაქვს და როგორ შეგვიძლია ეს ყველაფერი გამოვიყენოთ. ალბათ ყველა ერს, ყველა ხალხს დედამიწაზე, ვინც ფეხი აიდგა და ერად იქცა და სახელმწიფო შექმნა, რაღაც მეტნაკლებად ჰქონდა მსგავსი კოდექსი, მაგრამ იქიდან გამომდინარე თუ როგორი იყო ეს სახელმწიფო, რა სახის იყო სახელმწიფო, გარკვეულწილად ან შეინარჩუნა, ან დაკარგა რაღაც. ჩვენ შემთხვევაში მხედრული კოდექსი შექმნა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით რაღაც დიდი იმპერიის შვილები, ჩვენ ქონდა ჩვენი პატარა სახელმწიფო, რომელსაც დაცვა ჭირდებოდა. როდესაც მხედრული კოდექსი არის ცხოვრების წესი, როგორ უნდა იცხოვრო, ყოველდღიურობა ადამიანისა არის მორგებული რაღაცაზე. ჩვენი ყოველდღიურობა მორგებული იყო სახელმწიფოს დაცვაზე. ეს მხედრული კოდექსი არ გულისხმობდა მარტო იმას, როგორ მოიქცევი ბრძოლის ველზე, იმიტომ რომ ბრძოლის ველამდე უნდა მიხვიდე და ბრძოლის ველამდე უნდა ემზადო, იმიტომ რომ თუ ბრძოლის ველზე გახვალ ისე მომზადებელი და არ გიქირმა გააზრებული, რატომ გახვედი და რატომ დგახარ იქ, აი შენ წინ რომ დგა მტერი, მაშინ შენ დამარცხდები და ანუ ბრძოლამდე შენი ცხოვრების წესი რო ქონდეს, რომელიც დაგეხმარება, გაიზარდო და მზადჭერდე ფსიქოლოგიურად, მორალურად და ფიზიკურად. ამ მიზნისთვის უნდა გამზადებდეს. მაგალითად, დიდი იმპერია რომა იყო, რომელიმე ახლა ჩვენთვის ყველაზე უკანასკნელი იმპერია, ვისთანაც საქმე ვქონდა და მძიმე საქმე ვქონდა, იყო რუსეთი და ამ შემთხვევაში თქვა უბრალო რუსი რომ აიღო, თუ არ ჩავთვლით რუსებს, რომლებიც გადიოდნენ ცენტრიდან ნაპირისკენ, თქვა კაზაკების შემთხვევაში, დანარჩენი რუსეთი ცხოვრობდა, უბრალო რუსი ცხოვრობდა იმ იმედით, რომ მას იმპერია დაიცავდა მტრისგან, მას იმპერია დაიცავდა ყოველდღიური დანაშაულისგან, უბრალოდ კრიმინალისგან. ამიტომ ის ერთგვარად დუნდებოდა, ის ადამიანი დუნდებოდა და მათ ხასიათს და წესს დაეტყო, გარდა თქვა ამ შემთხვევაში იმპერიის ამშვილებისა, თქვა კაზაკებისა, რომლებიც მხედრული წესით ცხოვრობდნენ და მათ შორის კავკასიასთან ჩვენთანაც ჰქონდათ სერიოზული ურთიერთობა და ნაწილს კიდე თქვა ოსმალეთის იმპერიასთან. დანარჩე მე უბრალოდ ეს მაგალითი მოვიყვანე, იმიტომ რომ ყველაზე ახლო ურთიერთობა ჩვენ იმპერიასთან მათთან ჰქონდა და წარმოდგენა რომ შეგვეს. დანარჩენი რუსი იყო, ცხოვრობდა, აი მას იცავდნენ, მას პატრონობდნენ და ის მამაკაცური ამბავი იყო შესუსტებული. მამაკაცური მარტო კაცს არ ეხებოდა ამ შემთხვევაში, მხედრობა ჩვენში ქალსაც კი ეხებოდა, იმიტომ რომ ეს ჩვენ უნდა ქვეყანა დაგვეცო და ჩვენთან მეომარი გამოდიოდა ქუძე კაცად და ის ქუძე კაცობა იწყებოდა ოჯახიდან. როგორ იჯდა ის თავის კერასთან, როგორ ექცეოდა ის საკუთარ შვილებს, როგორ ზრდიდა, როგორ ექცეოდა მეუღლეს ან მეუღლე როგორ ექცეოდა
თავის გვარს, როგორ ექცეოდა ის სტუმარს, რომელიც მისი დასაცავი იყო, არა სახელმწიფოს დასაცავი, არამედ მისი დასაცავი იყო. როგორ ექცეოდა ის გზაზე გადაადგილებისას, რადგან მას კი არ იცავდა სახელმწიფო, ის საკუთარი თავის იმედად ყოფი და ამ მეომარი და მგელი. თითო კაცის მხრიდან საკუთარი ოჯახის და საკუთარი, ხო, უზრუნველყოფა, შემდეგ ქმნიდა ერთიან სახელმწიფოებრივ უზრუნველყოფას, იმიტომ რომ ჩვენ ცოტანი ვიყავი და იმპერიის შემთხვევაში გასაგებია იმპერიას. იმპერიას არ წაწყობდა მხიზელი და მეომარი. იმპერიას ყავს თავისი ჯარი. მოჩილი ხალხი ჭირდება. რომელიც შეერაღებულია. ხო, შეერაღებულია და იმას აცხორებს იმ რეჟიმით, როგორც ჭირდება. და მორჩილებით, ხო? ისინი ნეკნ მორჩილები. შვიდ გარემოში მათთვის. ხო, ისინი ნეკნ მორჩილები, ისინი არ უნდა ატარებდნენ იარაღს. იმპერიის დანარჩენი შვილები. იმიტომ რომ შეერაღებული ერი იმპერატორისთვის არის გარკვეული საფრთხე იყო. იმიტომ იყო რომ მაგალითად ჩვენში რო შემოვიდა რუსი აღმოაჩინა რომ თქვა თბილისს, ახლა თბილისში ვარ და თბილისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი იყო როგორც მოსახლეობით ცენტრი იყო და მის თბილისის გარშემო ასე თუ ისე ყველაზე მჭიდროდ იყო მოსახლეობა იმ პერიოდისათვის რო შემოვიდა პირველი ერთ-ერთი რაც აკრძალა რუსმა ეს იყო მხედრული ტრადიციები და კერძოდ ქართული კრივის ერთ-ერთი სახეობა ასეთი არსებობდა ეს იყო ჯგუფი გუნდური კრივი, სალდასტი კრივი, სადაც წელიწადში რამდენჯერმე ტარდებოდა მისი ერთგვარი სამხედრო მანევრები, როცა რამდენიმე ათასი ადამიანი ხის ხმლებით, ნაბდისფარებით გამოდიოდა, შურდულებით შეერაღებული და ატარებდა სამხედრო მანევრებს. რუსი მოვიდა თუ არა ეს აკრძალა. ეს იყო ერთგვარი წორთნა. 1803 წლის ის ის ეს იყო წურთნა და 1803 წლის აღწერილობა გვაქვს შემორჩენილი ჩვენ და ვინ მონაწილეობდა ამ ბრძოლაში ამ წურთნაში ვინ მეთაურობდა ვინ იყვნენ საუკეთესო მოჩხუბრები მებრძოლები მათ შორის და რუსმა დაინახა რომ ესენი წელიწადში რამდენჯერმე ატარებენ წურთნეებს და ერთხელსაც ხის ხმალს გადადებს და იარაღი ყველას კიდია და ხმალსა და ხანჯალს და იმ ხელისუფლების იმ ძალაუფლების იმპერიული ძალაუფლების წინააღმდეგ იბრძოლებს და ამიტომ აი ესეთ ხალხი იმპერიას არაწყობს. აი იმპერიის დანარჩენი ხალხი უნდა იყოს მორჩილი, მონა უნდა იყვნენ ისინი ცხრებივით. ჩვენში ეს არ გამოდიოდა, ჩვენში ანუ ჩვენში იძულებითი ბჭყალებში რეალობიდან გამომდინარე მუდმივი სიმხიზლე იყო და ეს დღესაც ეტყობა ქართველს თავის მოუსვენრობით, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ამშვიდებ ქართველს მას ის იბრძვის თავისუფლებისთვის, პირადი თავისუფლებისთვის, პირადი ღირსების დაცვისთვის, ის 1000 წლეულების განმავლობაში ესე ცხოვრობდა. იმიტომ ვართ ახლაც აი რომ გადახედოთ მთლიან საბჭოთა კავშირს ყოფილს 15 რესპუბლიკას, თუ არ ჩათვლით ბალტიისპირეთს, რომელმაც სულ 70 წლიდან 30-35 წელი იყო რეალურად საბჭოთა კავშირში და ევროპამ და დასავლეთმა დიდი როლი ითამაშა, რომ ამ იმპერიიდან გამოეხსნათ თავი. შეხედეთ დანარჩენებს, ვინ იბრძვის, ვინ შეარყია იმპერია, 9 აპრილი იყო თუ იმის მერე, რაც ამბებია, ჩვენ ვართ მოუსვენრები, იმიტომ რომ ჩვენ ესე ადვილად თავისუფლებას არ ვთმობთ. ეს ჩვენი 1000 წლეულების ისტორია და ეს ჩვენ ცხოვრების წესაც ეთყობა. ჩვენი ელემენტარულად ქართული სუფრა მთელი საბჭოთა კავშირის განმავლობაში იყო ერთგვარი აკადემია, რომელიც ეროვნულ სულს და იდეას ინახავდა და ართმობდა და იქ ყველა სუფრაზე მაიც საქართველოს თავისუფლების საბრძოლო ისტორია. რომელიც მე რაღაცა მოყირჭებული ცხოვრებიდან გამომდინარე ცოტა გარკვეული თვალსაზრისით რაღაც მიმართულებებით დეგრადირდა. თითქოს იმპერიის შვილებს და მარა ვერ დავემსგავსეთ მაინც. მაინც განსხვავებული ვიყავით, იმიტომ რომ მე ფორმებზე ვამბობ, რაღაც კუთხით დეგრადირდა, იქ მარტო ვინ უფრო მეც დალებს და გაწიანდება ამაზე იყო ამ დროს საერთოდ საპირისპირო იყო ეს ყველაფერი. ეგ იყო მოდუნება. თუნდაც ეს მომენტი, რომელიც ამ თვალსაზრისით განაპირობებდა საზოგადოებრივი ცხოვრების წესებს სუფრიდან გამომდინარე და შემდეგ ოჯახში ეს ტრადიციები განპირობებული იყო იმ რეალობიდან გამომდინარე, რაზეც საუბრობდით, რა რეალობაში ჩვენ გვიწევდა ცხოვრება. აი ამ ასპექტებზე ჩვენ განვარცხოთ ჩვენი დიალოგი მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ და უფრო ვრცლად ვისაუბროთ. კი ბატონო, კი ბატონო. დაახლოებით 4 წუთში კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ ქართულ მხედრულ კოდექსზე საუბარს. ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. რადიო იმედზე რეკლამის დროა. არქიში საახალწლო სურვილები სრულდება. ახლა საუკეთესო დროა სახლის შესაძენად. მხოლოდ დეკემბრის ბოლომდე არქიში წლის საუკეთესო შეთავაზება გელოდება. 17000 ლარამდე ფასდაგლება, 17 წლამდე განვადება და არანაირი პირველადი შენატანი. აიხდინე საახალწლო ოცნება.
შეიძინე ახალი სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. სილამაზის პირველი ევროპული სივრცე საქართველოში. Beauty Success-ი და Odeon-ი გილოცავთ ახალ წელს და გთავაზობთ 20-დან 40%-ამდე ფასდაკლებას სრულ ასორტიმენტზე. Парфюмерия, косметика, მოვლის საშუალებები, ფარმაცია და სილამაზის ინსტიტუტი. Beauty Success-ი. ჭავჭავაძის 60-ა. Телефоны 204-88-33. სილამაზე განიჭებთ ბედნიერებას. Krakobet.com-ზე Mix Leaderboard-ი დაიწყო. Ითამაშე BTG-ს, Microgaming-ისა და Relax Gaming-ის ნებისმიერი სლოტი. Მოხდი ფინალურ ლიდერბორდში და მოიგე წილი 25000 ლარიდან. Krakobet.com. გაერთე უსასრულოდ. გადაატარე ახალი წელი ახალი ტექნიკით. მოდი ალტას მაღაზიაში და წაიღე ტექნიკა, რომელიც გიკოფი ფეისტებს სახალწლო მიმოწვევს. გააქროს ახალი წლის ლაქებს. შეგანახინებს სახალწლო და არასახალწლო კერძებს. გაზრდის დისტანციას არამონატრებულ ადამიანებთან. მოაშტოს წიწებს, ნამცეცებს, კომფეტებს და ჭყვიანებს. მოკლედ, მოიმარაგე ახალი წლის გადასატარებელი ტექნიკა ალტაში. სახალწლო ფასდაკლებები ემბავუტში უკვე დაიწყო. ისარგებლეთ 20%-იანი ფასდაკლებით სრულ კოლექციაზე და განაახლეთ ავეჯი ჩვენთან. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 032-2-400-001. ლიდერბეთზე საახალწლო საჩუქრების ფაბრიკა გაიხსნა. 2-7 და 13 იანვარს დაელოდეს საახალწლო გათამაშებას. ჩაიფიქრე ციფრი და მოიგე ფულადი პრიზები. ოქროს ბურთი ან მთავარი პრიზი. ბინა ბათუმში სრულიად ელექტროავტომობილთან Mazda MX-30-თან ერთად. დაიბედე მოგება ლიდერბეთზე. კულტურის პალატა 2-3 იანვარს ფილარმონიის ივენთ ჰოლში გეპატიჟებათ საახალწლო ნაძვის ხის ზეიმზე. თქვენ გელოდებიან სანტა კლაუსი, ფიფქია, ბასტი ბუბუ და ბავშვების საყვარელი მულტფილმის გმირები. ღონისძიების პარტნიორია თბილისის მერია. მხარდამჭერები: სტუდია ბასტი ბუბუ, აპარა დეველოპმენტი, წითელი ჯვარი, სადაზღვაო კომპანია არდი. საინფორმაციო მხარდამჭერები: ტელეკომპანია იმედი, რადიო იმედი და საბავშვო ტელევიზია ბიბიბი. ბილეთები იყიდება ticketg-ზე. დასაწყისი 12 და 15 საათზე. სანტას ჯეკპოტ ბორბალი კრისტალბეთზე. ითამაშე სპორტი და სლოტები, დაატრიალე ბორბალი ყოველ დღე და მოიგე მომენტალური პრიზებიდან გარანტირებული ჯეკპოტები 10 მილიონ ლარიანის საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. თბილისის ზღვის პლაზა, ჯუმბერ ლეჟავას ქუჩა ნომერი 22, გდანი, ხიზანიშვილის გამზირი ნომერი 9, მეტროსადგურ ახმეტელის მიმდებარე ტერიტორია. 2-3-3-5-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ, ვინ გირეკავთ. მობიური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. 11 საათი 32 წუთი გახლავთ რადიომედის დილის არქის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას და დიალოგს იმ თემაზე, რომელიც უკავშირდება ქართულ სამხედრო წარსულს, თუმცა სწორედ აი ამ რეალობიდან გამომდინარე, რაშიც უწევდა ქართულს ცხოვრება თავდაცვით რეჟიმში და მუდმივი შემოსევის პირობებში, სწორედ ამაზე ეფუძნებოდა იფხედრული კოდექსი, რომელიც მხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით ცხოვრების დღის წესრიგს არ განსაზღვრავდა. ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში და გავამახვილეთ ყურადღება იმ რეალობაზე, ბატონ ნუკრიმ ჯედლიშვილთან ერთად, რაც გულისმობს და მოიცავს დღემდე შემორჩენილ, ასე ვთქვათ, ელემენტებს და ამაზე უფრო მეტად გვინდა ყურადღების გამახვილება. თუმცა დღეს თანამედროვე რეალობაში ტექნოკრატიულობა ცოტა სხვა რეალობას გვთავაზობს და ის მუდმივი დაჭიმულდა მზადყოფნის რეჟიმში ცხოვრების ასპექტები დღეს უკვე ნაკლებად არის, ხო, გასაგები და უამრავი მიზეზიდან გამომდინარე.
მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ ხედრულ კოდექსზე და მადლობა თქვენ და ზოგადად ხრიდოლის როგორც მიმართულების და ქართული კულტურული ფასეულობის ამოწევისთვის შენარჩუნებისთვის თქვენს ფედერაციის თითოეულ წევრს პოპულარიზაციისთვის ამ ყველაფრის და ზოგადად ხედრული კოდექსის არსებობის შესახებ ასე საუბრისთვისაც იმიტომ რომ ჩვენ მიჩვეულნი ვართ სამწუხაროდ სამხედრო ღირსებაზე როდესაც არაერთი ფილმია და სხვადასხვა ქვეყნების კულტურაზე ვსაუბროთ თქვენ თვით რომ ეს უამრავ ბევრი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ფუნდამენტური დოკუმენტი იყო მაგალითად სამურაი ბევრისთვის სამაგალითო არის და ეს იაპონური კულტურის ნაწილი რომელიც კოდექსია ხო რომელიც კოდექსი გააჩნია ღირსების ელემენტები და ეს მოცემულობა იყო ძალიან ღირებული ხო და ჩვენ გავყურეთ ამ მომავალი მზის ქვეყნის ამ ისტორიულ წარსულს კულტურულს ბაში როდესაც ეს ყველაფერი ჩვენ აქ ქონდა და ამის შესახებ ჩვენ ნაკლებად ვიცით სწორედ იქაც სამურაის ცხოვრების დოქტრინა მერე ქმნიდა იმ ფასეულობებს ურთიერთობებშიც რაზეც დგას დღესაც ხო იაპონური კულტურა და კრიმინალური მიმართულებაც იაკუძასაც ბევრი ელემენტი აქვს აქედან წამოღებული ხო ასე ვთქვათ რაც ჩვენ ვიცით ჩვენი მოკლედ ჩვენ რაც დაიწყებას მივეცით რა იყო ეს ხედრული კოდექსის სახით როგორ ეხმარებოდა ქართულს მისი საზოგადოებრივი განვითარებისა და ცხოვრების თვალსაზრისით რა ასპექტებს მოიცავდა ესე იგი როგორც დაიწყე თქვენ აი შეადარე თქვა საბურაის ერთი რაღაცა კარნახობს ჩვენ იქ რომ საბურაის ხედრული კოდექსია ის და არა იაპონელის ხედრული კოდექსი ესე იგი იქაც იმის გამო რომ სახელმწიფო მოწყობა იყო გასხოვებული იქ კონკრეტული ფედა ესე იგი მებრძოლთა ფენა კოდექსის გარშე ვერ იცხოვრებდა და მას ჰქონდა ეს კოდექსი საქართველოს შემთხვევაში მებრძოლთა ინტელექტუალური ფენა შეგვიძლია ასე ვთქვათ რა თქო გამორჩეული ფენა და საქართველოს შემთხვევაში ჩვენ ამის ფუფუნება არ ჰქონდა ჩვენ არ ვიყავით კუნძულზე თქვა სიტყვაზე როგორც ქარმა დაიცვა და როგორც ამობე ტალღება და იმა ზღვაზე შტორმა მონღოლებისგან იაპონია საქართველოს ვერ დაიცავდა დიდი იმპერიებისგან ამიტომ ჩვენ ცოტა სხვა ის ქონდა მოთხოვნები ქონდა ქართველის მიმართ ქვეყანას სახელმწიფოს და ამიტომ ჩვენში სხვანაირი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამოდის გეოგრაფიული მდებარეობიდან გამოდის იმიტომ რომ ყველა იმპერიის თავშეყრის ადგილი იყო კავკასია ყელი იყო ჩრდილოეთი და სამხრეთისკენ მიმავალი აღმოსავლეთ და დასავლეთ სამხრეთ ის აღმოსავლეთისკენ და ამიტომ აბა გამოიწვია ის რომ ჩვენში ყველა ეს ყველას ეხებოდა და არა აზდაურს არა თავად არა გლეხს თქვა ფიელი იყო თავისი ადგილი ქონდა მაგალითად ქართული ჯარი იყოფოდა 4 დროშად ას ჩვენი ხსოვნა რაც არის ჩვენამდებოსული თვითოული კუთხის ჯარიც იყოფოდა კიდე 4 დროშად და ის მეწინავე მემარცხენე მემარჯვენე სამეფო დროშა ეს 4 დროშა უნდა მდგარიყო და იმ 4-ვე დროშაში იმ დროშის წინამძღოლს აწყობდა მზადყოფი მეომარი რომელიც სიტყვაზე მომო პახმელიაზე კი არ მოვიდა და ბახუსევი კი არ მოვიდა დილით მან იცოდა რომ უხელის არ უნდა დაელია ზედმეტი წერა ჩვენს ასმელზე ჩავა ხო ამიტომ მას თვით ორგანიზებულობა იყო უნიშნულოვანესი და ამ თვით ორგანიზებულობაში მხედრული კოდექსი ეხმარებოდა ადამიანს ხუდი გახურავს და შეხა კაცი ხარ და მეუბარი და გამოდიხარ ხუძზე კაცად ამიტომ შენ ყოველ წუთიერა თუ დაიყო ამისთვის ზად ამიტომ ჩვენში მხედრული კოდექსი გასაზღვრავდა ქართველის ქცევას სუპრასტარ ქართველის ქცევას ოჯახში ქართველის ქცევას როცა ის გზად მიდიოდა ქართველის ქცევას როცა ის მასპინძლობდა მაგალითი რამდენიმე ხო აი ესენი ხომ იყო და ამიტომ ესე იგი ქართველთა ხედრულ კოდექსს ქვია ზნენი ზნენი აერთიანებს 365 წელს და ეს 365 წესი არის დაყოფილი დარგებად და ეს არის სტუმარ მასპინძლობის ზნეობა უფრო სუფროსობის ზნეობა ოჯახის ძეობა, ბიჯნურობის ძეობა თუდაც, თქვათ. ეს რაც ვეფხისტყაოსაშია ნახსენები. ესე იგი, მეგობრობის ძეობა, ესე იგი, ნათესაობის, ესე იგი, შიგნით იყოს ძეობები, რომელიც ერთ მთლიან კოდექსად ქმნიდა ძნების სახეს. და 365 ითქმებოდა, იმიტომ რომ 365 წმინდა გიორგი იდიდებოდა ჩვენში. ჩვენ დროშაზე იყო გამოსახული წმინდა გიორგი, ეს დროშა გორგასლია დავითია თამარიანი. და ამ დროშის წმინდა გიორგის დროშის ქვეშ მდგომი ერი ვარდებული იყო მიებაძა წმინდა გიორგისთვის, როგორც ქრისტეს მხედრისთვის. ამიტომ იყო ეს 365 წესი. თქვათ მაგალითი
მითხარით რომ მაგალითი მოიყვანოთ, თქვათ ვახსენე პირველი სტუმარმა სპინძლობის ან სიტყვაზე სუფრასთან მოქცევის წესი პურობის ზნეობა. Ai suprastarnu mijda, purobis dros, kartveli roca purobas ijda, ghuinis chika ar shelebuda bolomde avsebuliqo. Da bolomde ar datslida im ghuinis chikas. Itqoda chikis tavi uplisao. Da bolomde ar svoda ro angelozi phexebs ibanso. Aribanda ratkva unda angelozi phexebs da arts chikis tavi ar jirdeboda upals, magram is shua natsil svalda chikis ro regulatsia iqo, kho? Ki, ro ar davtsraliqo. Ar შეიძლებოდა ის რაც ჩვენი იმპერიის დროს დაგვებართა დიდი ყაწებით ერთმანეთის დახრჩობა და მეორე დღეს აბაყათ ტიბის თქმა რომ არაფერი არ მახსოვსო, გუში რა მოხდა არაფერი არ მახსოვსო, ეს იმ საქართველოში დიდი სირცხვილი იყო. იმიტომ რომ კაცი როგორ ამბობ რომ არაფერი არ გახსოვს, იქნებ რა დაგმართეს გუში. კი, ჩვენ კიდე გვახსოვს შემორჩენილი დოკუმენტები და რომ 19 საუკუნის მეორე ნახევრის თუ შუა წელს რომ დოკუმენტალურად სადაც ნათქვამია რომ ნასვა ფეხარევით სახლიდან სტუმრად ყოფნის და გამოსვლა სირცხვილი იყო მაშინ თბილისში და იყო მასპინძლის რო ესეთი კაცი სახლიდან გაუშვა, იმიტომ რომ იმას გზაში რა დაემართებოდა. იყო სირცხვილი თამადის, ვინც ხინის უფალი ამას წარმართავდა და ეს ვერ შეამჩნია და იყო ის სირცხვილი იმ კაცის, ვინც თვითონ ვერ მოზუმა. ეს ის იყო გასაზრული, იმიტომ რომ შუაღამისას შეიძლება ზარი დარეკილიყო და ქუძე კაცად ზარის რეკო ატეხილიყო და ის ზარყოფილიყო. შენ აზრზე არ ახარ, სად ახარ, ვინ ახარ? სად ჭამე, სად დაგაძინეს? ამიტომ შენ კაცი არიყავი, სოფელი ფხიზლობდა. შეიძლება სუფრასთან ვიღაცებს ქონოდათ რა გარკვეულ ასაკში მოდურების უფლება, მაგრამ მეუბრად გაჩენილებს, მეუბრად მეუბრული წესით ცხოვრებს, რომელსაც ჯერ იარაღი არ აქვს აყრილი, ასაკში არ არის შესაბამისი ასაკის აქტიურ ადამიანებს. იგივე პურობის დროს ვალდებული იყო მასპინძელი, რომ კარის ხარეს დაესვა შედარებით ახალგაზრდა ადამიანი, რომ მოულოდნელად ოჯახს რომ ვინმე დასწრებოდა, ის სტუმრის დასაცავად პირველი ის უნდა შეგებებოდა მტერს. და ამიტომ შეიძლება იმ ცუთას არავითარი ხიფათი არ არსებობდა, მაგრამ ის ვალდებული იყო რომ ეს გაეკეთებინა. გზად მიბავალი ქართველი, როცა ერთი შეხვდებოდა მეორეს, იმის მიხედვით თუ თითოეული მათგანი რას წარმოადგენდა ასაკით ან იერარქიული ფერით, თქვა შეიძლება ის ყოფილიყო ან სოციალური წარმოშობით, შეიძლება ის ყოფილიყო ღვთისმსახური ან უფროსი ადამიანი, ასურაც ქალი ყოფილიყო, ის ვალდებული იყო რომ მარჯვნიდან დაეყერებინა თავისი დამგზავრებული ადამიანი, იმიტომ რომ ხმალი მარცხენა მხარეს ეკიდა და ერთი ხმლის გადაქნევით შეეძლო მეორე მხრიდან დაეცვა და ამ სუსტი მხრიდან მარცხენა მხრიდან თვითონ ფარავდა. რო ორჯერ არ დაჭირებოდა ხვლის ამოღება. ესე იგი, გათვლილი იყო სასმელს როგორ დაალევდა, გათვლილი იყო გზად როგორ გადაადგილდებოდა. არ ქონდა საჯაროდ მდგომ ბაბაკაც უფლება, რომ ფეხგატეხით მდგარიყო. ესე იგი, მოდურებული მდგარიყო, უნდა შემართული ყოფილიყო. არ ქონდა უფლება საჯაროდ მჯდომ ბაბაკაც ფეხი ფეხზე გადაედო. იმიტომ რომ იქნებ ტერი წამოგადგა თავზე და შენ ფეხი ფეხზე გადადებული ასე მოდურებული გადათლეში რეაქცია წამის მიათეც ქონდა მნიშვნელობა იმ ქვეყანაში და ამიტომ იყო ეს ყველაფერი. ასევე იყო ოჯახში ქცევის წესი, უფროს უმცროსობის წესი, დედაშვილობის, მამაშვილობის, ბიძაშვილობის, ჭირში ლხინში მოქცევის წესი და ამიტომ ეს ხედრული კოდექსის ნენი იყოფოდა ზნეობებად და თითოეული ზნეობა გარკვეული რაოდენობის დარგებს აერთიანებდა. ეს როგორც თქვი, ეხებოდა დიცსა და პატარას. ხუთი წლის ბავშვის აღზრდა იწყებოდა როგორც ქალის, ისე კაცის ხედრული აღზრდა და 12 წლის ასაკში უკვე მთავრდებოდა. 12 წლის ასაკში ქალსაც და კაცსაც უმთავრდებოდა ხედრული წრთნის, აი ცოდრის თვალსაჩინო, ისე უკვე იყვნენ ამ საქმის ცოდრე და ხაჯალში არტყავდნენ ვაჟს, ბაბისეულს, პაპისეულ ხაჯალს, რომელიც მანამდეც ეკიდა მას, მაგრამ ბაბისა და პაპის არ ეკიდა. ეს ხო ერთგვარი რიტუალი ტრადიციის გაგრძელებას თუ მანამდეც დადიოდა ხაჯლით ის თეთრ წარსულთან ეს კავშირი იყო. აი კავშირი არ გაწყვეტილიყო და 15 წლისას ხმალს შეარტყავდნენ. 12 წლისა უკვე სოფლის და ქალაქის დაცვის ბრძოლებში იღებდა მონაწილეობას და 15 წლისა უკვე შორეულ ლაშქრობებში წავიდოდა. სადიდგორე საბარამდე წავიდოდა და ეს იყო და ქალი რო თხოვდებოდა მას მეუღლე ნიშნავდა იარაღით, ისრით, დანით, ან პატარა ხაჯლით. ეს იყო ნიშანი, რომ შენ ამის მერე თუ შენ ხიფათი შეგექვნება რამედაირად, აი შენ ამით დაიცავ შეღირსობას და ის მხედრულად აღზრდილი იყო, ის გოგონა უკვე მეომარი იყო, მაგრამ ეს ყველაფერი იცოდა. ქართული სიმღერაც არის, რომ გოგო გოგო შავთვალა
albumet ce bita ra gaoqevit ara bichva shebogitvala ro albumet ce bita ra esegi danishnuli iqo im danit da im khajlit imitoro es mani choda rogor gamoeqenebi da iaraqi chven ar khoda imis upleba ro ar khali an katsi khedrat ar aghzdil iqo es chodna mas unda khoroda 12 tsilis mere khali aghar aghzelebda khedrul tsutras mas es bavshobashi khoda miqebuli kats upro meti tsa mere am ganatlebas uqe azlebda tavishus ratkoda is titon itsoda qela meobruli tsesi titon kalbad ubrod kats abkhrim samkhedro tvalsa უფრო მეტი ხოდა ტვირთი კისერზე დადებული და ამიტომ მას უნდა გაეგრძელებინა და ეს იყო ყოველდღიური ყოფა ქართველისა და ამ ხრივ აი ხედრული კოდექსი მაგალითად ჩვენი ხედრული კოდექსი განსხვავდება ეს ხედრული კოდექსი არ არის მხოლოდ ზეპირად ტრადიციით გადმოცემული როგორც პუშტუნებს აქვთ სიტყვაზე ამშო როგორც ჩვენ კავკასიელ ძმებს აქვთ ვისაც დამწერლობა არ ქონდა ამისი ჩვენ სახელმძღვანელოები ქონდა მეფე არჩილი წერს რომ არსებობდა ამის სახელმძღვანელო აღარ არის გაიშვიათ და აი მე უნდა შევქვრა და ქვრის საქართველოს ნეობანის ასევე აკეთებს ძნელი და ჩოულებანი საქართველოსანი ვახუშტი ბატონიშვილი ამას ვაკეთებს თეიბურას მეორე მეფე ერეკლეს ბაბა სარკეთქმულთა მოკლედ ესეთი ნუ ვეფხისტყაოსანი მთლიანი ნეობის კოდექსია და იქ ეს ყველაფერი ბუჯირობის ნეობა და მეგობრობის და ყველაფრის ეს ნეობები იქ ნახსენებია საბაბაცოს ნეობაც ნახსენებია თუ გახსოვთ იქ როსტევარი დარდობს რომ მივდივარო ამ ქვეყნიდან შევედი ასაკში და საბაბაცოს ძნელი მე ვერავის ვერ გადავეციო და თადილი ამას უკადრისობს. ესე იგი, ეს ძნელი საბაბაცოს ძნელი, საოჯახოს ძნელი, სამეგობრო, სამიჯნურო, წინაპრიდა გადადიოდა და გადადიოდა როგორც ზეპირად, ისე ლიტერატურულად. აბის მაგალითი ჩვენი ქართლის ცხოვრება, ვეფხისტყაოსანია, გვია შუა საუკუნეების და შუა საუკუნეების შემდეგ შექმნილი ნაწარმოებებია და გარდა ამისა ეს ზეპირი იყო ეს ყველა. Ну ფაქტობრივად ისევე როგორ არსებობს საერო კანონი, ხო, ეს იყო ისა სასულიერო სივრცეში ჯულის კანონი, ეს იყო საერო ჯულის კანონი, ხო, ფაქტობრივად ეს იყო ქართულთა ჯული, ესეც ეძახდნენ. ეს იყო ჯულის კანონი, ჯული ქართული. ჩვენ უკვე საეთერო დრო გვეწურება და თქვენ შეეხეთ ამ კოდექსის დოკუმენტურ აღწერას და მის ტექსტუალურ ფორმაში გადასვლას. დღევანდელ რეალობაში საინტერესო იქნებოდა ზოგადად ამ ყველაფრის გააზრება, გათავისება და ამ კუთხით თანამედროვე ადამიანის მიერ თავმოყრა ამ ყველაფრის ერთ დოკუმენტაციაში. თქვენ როგორც ვიცი ამ მიმართულებით ციგზე უკვე იმუშავეთ და ფინალურ ეტაპზე ხართ, ამაზე მოგვაწოდეთ 200 წყვით ინფორმაცია და შემდეგ დავასრულოთ. ეს მზად არის სახელმძღვანელოა, ეს არის სახელმძღვანელო, რასაც საუბრობ მე ხა ამის შესახებ, ეს არის გაკეთებული სრულყოფილად გაკეთებული, რომელსაც კორექტურის გარდა არაფერი ჭირდება და მაგრამ ძალიან გაგვეწელა ამ ციგნის გამოცების აბავი, არ არის არც ფინანსური პრობლემა, არც სხვა პრობლემა, უნდა გამოიცეს და ალბათ კიდე ერთხელ ამობ სხვა დროსაც მithkos და ვერ მივიყვანეთ ეს საქმე ბოლომდე, მაგრამ ფიქრობ რომ გაზაფხულამდე გამოიცემა ეს სახელმძღვანელო. ეს მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლო დოკუმენტია. ეს გამოადგება ყველა ქართველს. დიახ, აუცილებლად. ხრიდოლი ამას იყენებს უფრო. ხრიდოლის ჯგუფები 1000-მდე ბავშვი მარტო თბილისში ვარჯიშობს 11 ცენტრია. ხრიდოლისთვის ეს არის კანონი და ჩვენ ამას ვიყენებთ და ამით ზრდით ჩვენ ბავშვებს. დიდი მადლობა რადიო დისმენელს შევახსენებ რომ ჩვენ სტუდიაში მასპინძლობდით ქართული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია ხრიდოლის პრეზიდენტს ბატონ ნუკრიმ ჭედლიშვილს და ქართულთა მხედრულ კოდექსზე საუბრეთ. მადლობა, ჩვენი დიალოგი აიტირდება რადიო მედის Facebook გვერდზე, თქვით ხრიდოლი მის ცენტრებზე, დღეისთვის ამ სპორტულ მიმართულებაზე, ახლა ხრიდოლზე ნაკლებად, მაგრამ სპორტის სხვა სიახლეებზე კახა გელაშვილი ისაუბრებს, სპორტული გამოშვების მორიგი დრო დგება რადიო მედის ეთერში, მე კი კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჩვენი დიალოგი სტუმართან აიტირდება რადიო მედის Facebook გვერდზე დროებით. მადლობა.